მოგესალმებით, მე ვარ გიორგი გელაშვილი, გელაშვილი პერფორმანსი და თქვენ უყურებთ ჩემს არხს. დღევანდელ ვიდეოში სიმართლე რომ გითხრათ, არ ვაპირებდი რომ გადამეღო ეს მანქანა, რასაც ახლა გაჩვენებ. იმიტომ რომ ასეთი მანქანა ძალიან ბევრი ყავს დანასტროიკებული და პრინციპში ჩავთვალე რომ არაფერი განსაკუთრებული ამ მანქანისგან არ იქნებოდა და ვერაფრით გავაკვირებდი ჩემ ძვირფას მაყურებელს. მაგრამ თურმე შევცდი და ოი საოცრება. მოთავსით ყუდროთ, მოიმარჯვეთ სასუსნაოები და უყურეთ. აღარ დავიწყებ შესავალის გაკეთებას იმის შესახებ თუ როგორი მანქანაა BMW მე3 სერია F30, 325 და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველამ გადასაერევად იცით, საკმაოდ პოპულარული მოდელია საქართველოში და ძალიან ჭარბად არის ჩვენთან, მაგრამ ეს ერთი არის მე მგონი განსაკუთრებული და ფენომენალური, იმიტომ რომ ჩემ პირად პრაქტიკაში ასეთი მანქანა ნამდვილად არ მინახავს და არ შეხვდრია, რომელიც ასეთ მაგარ შედეგს დადებს. თავდაპირველად მოგეხსენებათ, მანქანა როდესაც მოდის ჩემთან სტენდზე ნასტროიკაზე, პირველ რიგში ტესტავთ საწყის მდგომარეობაში თუ რა სიმძლავრეს გამოიმუშავებს მანქანა, ნახულობთ რამდენად გამართულია ყველაფერი, რამე ჭირს არ ჭირს პროგრამულად და შემდეგ ვიწყებ უკვე ძრავის კომპიუტერის კალიბრაციას. მანქანა გავტესტე სტენდზე თავიდან და ვიდეო არ გადამილია და გადაღება დავიწყე უკვე მას შემდეგ რაც მივხვდი რომ აშკარად გადასაღები მანქანაა. მანქანა რო გავტესტე საწყის მდგომარეობაში, აჩვენა ძალიან კარგი შედეგი. ეს იყო ბორბალზე 279 ცხენის ძალა და 387 ნიუტონი ბორბალზე. რატომ აჩვენა ასეთი სიმძლავრე? გეტყვით? მანქანას უყენია ინთეიქი, ჩარჯ პაიპი, ბუსტ პაიპი, ინტერკულერი, დაუნ პაიპი. გულშეწელი დაუნ პაიპის იქით ქარხნული ეყენია. აქვს კიდევ ტრანსმისიის ნასტროიკა გაკეთებული და მანქანა მოვიდა ჩემთან იმისთვის, რომ ძრავის კომპიუტერში ჩავრეულიყავი და ინდივიდუალური კალიბრაცია გამეკეთებინა. ასეთი დონის კალიბრაციას ქვია მეორე საფეხური, ანუ იგივე stage 2, მაგრამ აქ ურადღებით. Ну შეგეშლებათ stage 2-ში, რომელსაც ყოველი მეორე ქუჩაში გამვლელი ყვირის, რომ აგერ მოდი ასლარად ჩაგიწერო stage 2, stage 3, stage 4 ძმა და რაღაცეები. ეგ სულ სხვა რაღაცაა. კალიბრაციის დონე შეიძლება იყოს პირველი დონე, შეიძლება იყოს მეორე დონე, შეიძლება იყოს მესამე დონე. კალიბრაციის კი ზოგადად tuning-ის. და ეს stage-ი, რასაც თქვენ წარამარა ეძახით, აი დავა stage-ზე, stage-ი ჩავწერე, stage-ი ჩავწერე. ეგ არის tuning-ის დონეები. პირველი stage-ი, ანუ პირველი დონე tuning-ის არის, როდესაც მანქანა სტოკი არის, არ ხარხნულია ყველაფერი და მხოლოდ კალიბრაციას უკეთებ. მეორე დონე არის, როდესაც ინტერკულერს ვცვლი, ინთეიქს ვცვლი, დაუნფაიპს ვცვლი და ამ ყველაფრისთვის აკეთებ კალიბრაციას. Stage 3-ში, ზოგადად აი რუსეთში მაგალითად, იგულისხმება დააპგრეიდებული ტურბოები, ან შეიძლება გაზრდილი ფრთები ქონდეს, ან შეცვლილი ტურბოები ქონდეს, მაგრამ სხვა დანარჩენი ყველაფერი, ინტერკულერი, ფაიფები, დაუნფაიპი, ვიხლოპი და ასე შემდეგ, ეგენი შეცვლილი იყოს და არაქარხნული იყოს. მაგას შეიძლება დავარქოთ მესამე დონე, ანუ stage 3 და ამ ყველაფრისთვის ზოგადად იქნება ეს ქარხნული მანქანა ლაითად მოდიფიცირებული თუ ძალიან მოდიფიცირებული, არ აქვს მნიშვნელობა. ყველაფრისთვის მე პირადად ვაკეთებ კალიბრაციას ინდივიდუალურად. მზა პროგრამებს არც ერთ მანქანაში არ წერ და არასდროს არ თავაზობ მზა პროგრამის ჩაწერას მანქანაში. ზოგადად პროგრამა მივედი და ჩავაწერინე, ცოტა ისე ჟღერს, აი ფლეშკას რო შეერთებ და მუსიკას რო გადაწერ რა, იმაში ლეპტოპიდან მანქანაში მოსასმენად, აი დაახლოებით ეგრე ჟღერს რა და პროცესი ზოგადად შეიძლება იყოს 2 საათიდან 6 საათამდე, ეს განუწყვეტლივ და საკმაოდ შრომატევადი საქმეებს ის, რასაც მე ვაკეთებ. ვიღაცა თუ სიტყვაზე მზა პროგრამის ჩაწერას ხთავაზობ და ამაში რაღაც 2 კაპიქს იღებს, ეს მე არ მეხება და მე ასეთ ხალხს კონკურენციას არ გავუწევ და ვერ გავუწევ ვერასდროს, იმიტომ რომ არ მაქვს მე იმის ინტერესი, რომ ფასით ვიღაცას კონკურენცია გავუწიო და ჩემი ცოდნა არ დავაფასო. კარგი, დაუბრუნდეთ ამ 325-ს. სვეჩები შეიცვალა მანქანაზე, NGK-ის 87 506 დადგა და პრინციპში всё დანარჩენი ყველაფერი არის ქარხნული. როგორც მეპატრონე ეძახის მანქანაზე, მანქანა ჩამოვიდა ქარხნული მდგომარეობაში და ტურბო არ შეუცვლია, თუმცა
მანქანას ძალიან მაგარი ტორმოზები უყენია, ეიმ პაკეტს თუ ეიმისაც. ძალიან მაგარი ტორმოზი ყოველ შემთხვევაში. გავტესტე და აჩვენა 279 ცხენის ძალა 387 ნიუტონი, რაც კარგი შედეგია ნამდვილად. მივყევი ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპობრივად და რო შევატყე რომ 320 ცხენის ძალას ძალიან მარტივად გაცდა, მან მივხვდი რომ აშკარად მანქანა გადასაღები არის და არ შეიძლება ამ მანქანის არ გადაღება. საბოლოო ჯამში გადავიღე მარტო ერთი გარბენი გარედან და ესე კადრები გარშემო მანქანის, მაგრამ გავითვალისწინე რა, ჩემი ძვირფასი მაყურებლის მოთხოვნა და გავიარეთ მანქანით გზაზე ფლობელთან ერთად და გავაკეთეთ ტესტები აჩქარებაში. ვიცი ეს ძალიან გაინტერესებს და მეც ძალიან დამაინტერესა. საბედნიეროდ გზა თავისუფალი იყო და მშრალი იყო. უკვე ზამთარი მოგეხსენებათ, აგერ დეკემბერია გარეთ და ძალიან გამიმართლა რომ გზა მშრალი იყო. გავედით, დრაგი დავაყენეთ მანქანაზე. დრაგი არის სპეციალური აჩქარების საზომი უზუსტესი ხელსაწყო, რომელიც ღირს დაახლოებით $175 ამერიკის შეერთებულ შტატებში. შეგიძლიათ ნებისმიერ შეიძინოთ, დააყენოთ თქვენ მანქანაში და გაზომოთ თქვენი ავტომობილის აჩქარება მობილური აპლიკაციით. ხოლო აპლიკაცია არ ზომავს არაფერს, სჭირდება მოწყობილობა. გავედით გარეთ და რა მოხდა გარეთ უკვე თავად ნახეთ დანარჩენ კადრებში. წავედით. და რაიცი, როცა მეკითხებიან ხოლმე, აბა რა შედეგს მივიღებ მანქანაზე? ძნელია კონკრეტულ მანქანაზე რამის თქმა, თან მიტოვებას წინ ახსნა. ახლა შენც რო გეკითხა რას მივიღებო, ციფრი მითხარიო, გეთხოვდი ნუ მაქსიმუმ 310-მდე მივალთ, მაგრამ 360 და 350 და 340 ნაღდათ ვერ წარმოვიდგენდი, რომ ესა შეიძლება და აქედან ამოსულიყო. არც კი წარმომედგინა თუ სტოკ ტურბოზე ხოლო და იმ ნაწილებით შესაძლებელი იყო რომ ამ ცხენებზე ისულიყავით, არ ვიცი. ახლა მართლა მოულოდნელი იყო, აი სასი ამოვნოთ გაცხრებული ვარ, გაოცებული. და მანქანას თავისთავად საერთოდ სხვა რაღაც გახდა და გვერდზე იგრძნობა? კი, გვერდზე იგრძნობა. მიუხედავად იმისა რომ გვერდით ზივარ, აი სასწაულად იგრძნობა. და ის მომენტი რომ აი დადგმის მომენტში ის გა უკსაობის მომენტი ხოთში არ ქონია ესეთი რა, ამი არ ვიძახირო დაბალში ჩქარეზე რა, აი უკვე 100-დან ხო, აი 100-ის დიაპაზონში უკვე ბუქსაობს და აი ესეთი რაღაც არ ქონია. კი, შეიძლება ცოტა გვილა, მაგრამ ამ სიგრძეში წმიულია და არ ქონია ესეთ შედეგი და საკმაოდ გახარებული ვარ. აი სტოკიდან როცა უმატებ ძალას, ნუ ყოველთვის დიდი სხვაობა. დაჟე აი მანქანებსაც რომელზეც პირობითად ბორბალზე 300 ცხენი მიიღება, ხო? იმაცეც საკმაოდ დიდი სხვაობა არის, აი ვთქვათ 260-დან 270-დან რო ადიხარ 300-მდე თუნდაც, გადავდეთ გადავდეთ. ძალიან დიდი სხვაობა არის რა, მაბრუნებელ მომენტში დიდი სხვაობა იჩითება და აი შუა დიაპაზონში კაი სასიამოვნო შედეგია ხოლმე ყოველთვის. აკ მე გამავოცა. შენი არ ვიცი. ხო, აი ხა ქართული ფონდა, ნუ აი ამ ნაწლებით სანამ დავიღოთ. რამდენ გამოვიდა? 279 იყო მეგონი, ტიპური მაჩვენებელი, ხო? ანუ 360 საფურავზე ახლა აი ამ ნაწლებით არ ვიცი, აი ფანტასტიკური შედეგზე მეტია შეიძლება იყოს. ხო, თან პროსტა ბენზინზე 98 ოქტანი ყოველგვარი დანამატის გარეშე. არა, მართლა მაგარი შედეგია. მოგეუბნები, მე ამ N55 ძრავზე ერთადერთი M2-ზე მაქვს მიღებული ამდაგვარი შედეგი, რა სხვა ჩაულებრო N55-ზე არასდროს. დაჟე, ხო გეუბნები, გუშინ დავანასტროიგე ზუსტად ასეთივე მანქანა, უბრალოდ ასეთივე ძრავი, ზუსტად იგივე ვერსია სოფტი იყო და გაცილებით უფრო აგრესიული ნასტროიგით ამასთან ახლოსაც ვერ მივედი ვერანაირად, აი 315-მდე მივიდა და გაჩერდა. და ზუსტად ამიტომ ვიძახ ხოლმე, რომ ყველა მანქანა ინდივიდუალურ შედეგს იძლევა და არ აქვს მნიშვნელობა რა მოდიფიკაციებიც არ უნდა იყოს, ყოველთვის განსხვავებული იქნება ერთი მეორესგან შედეგი. თან ჩვენ უსაფრთხოების პარკლებში კონკრეტს გაკეთებული და ხო, მანქანას მე ყოველდღურად ხმარობ და არც მინდოდა პრინციპში რომ რაღაც კიდე გადაგვემეტებინა, რომ რაღაც შედეგი ასახულა მომერე რამე ცოტა ნაწილზე ან პრობლემა შექმნოდა და საკმაოდ მოხარული ვარ, რომ აი აი ამ საფრთხეებით მივედი თან. ძიმათო, ჩვენ რო ეს გავეკეთებინა 95 ოქტანისთვის, ხო? გავჩერდებოდით ბორბალზე 340-ზე.
და რახან მოგცა საშუალება რომ ცოტა წინ დაგვეწია და ცოტა უფრო აგრესიულად დაგვენასტროიკები. აგრესიულად არ ქვია ამას 98-ისთვის ქვია რა დანასტროიკება. მივედით აი ეგრე 360-მდე და ძალიან მაგარია. თან ისე რომ აი საერთოდ არ ქონია საჟიგანის დაფოზნება რაღაცა ნამიოკიც კი. ანუ 360 ძრავზე გამომიდა 440 ცხენი ხო თუ სწორად ვითვლი. 0.92-ზე უნდა გამოვა. ხო. კარი სანამ შედარებით შეთხელდა მოძრაობა. წავიდნენ ეს ციგრები და გავდესტოთ. ო, არ ქეყოფა. მოხრძოზე გააქ რამე შეცვლილი? არაფერი არ მოწის, მოხრჯები აყენია, ვითომ ემის. ვითომ კი არა ემის აყენია, მე მგონი ემებზეც ეს არის უბრალოდ შეიძლება აპორტშია თვითონ სხვა 250 მმ-იანი არის ეს და თუ სწორად თუ არ ვცდები ციფრებში და ის არის 280-იანი, რაც უკვე ემს უყენია რა. აპორტშტორ თვითონ სხვაგები ემის არის. ეს შენ დააყენ თუ ეგრე მოყვა? არა, ესე ჩამოვიდა. ეს არის როგორც მე წავიკითხე, ანუ შუალედური ვერსია და უკვე არის აი ფერებში არა მანდაც ხაობა, წითელი ფერი არის, რაც ყველაზე მაგარი კომპლექტაცია და შეიძლება შეცება მისაც სხვა აქვს და ნუ ლურჯი არის საშუალო, ემეთ ესეც ხდება და ე პაკეტებზე ხდება ეს და მე არის ღია ფერის ჩვეულება. ყველა ნუ ბემბოა, მაგრამ ეს ცოტა გამოჭებული. არ არის ის ტოპი, მაგრამ აიც. აა ძალიან მაგარი მუშაობს, რა ვიცი. აჩერებს გიჟივით. ხო, ერთ-ერთი ნუ ეს წიპინის ხმა ვერ გავიგე რა თქვა, მაგრამ და სხვა ამაზე F30-ებს რაზეც არ ვარ, ნუ მიცვალებული ტორმუსო და ადგა, ნუ უნდა ელოდო გაგაჩერებს თუ არა. აქ ეგეთი შეგრძნება, ნამდვილად არ გამჩენია. დაჟე გამიგვერდა ისე უცეფა ჩერებს. ძერან 100-ით დააჭირე აგრესიულად და როგორ დაჭირე? აგრესიულად არ დაჭირე სხვათაშორის. აი ცოდე ჩვეო მაქვს ხათაშორის არ ვიცი მაზე პედალზე დასკდომა რა ერთხელ მაგის გულისთვის შევძვერე იმედი პრიუსით რაღაც წინ მიმავალ მანქანაში თან ისიც ძალიან პატარა სიჩქარეზე მეთქინ მოასტრებ ნელა-ნელა და ავტორმოსებ თქოდა ეს ჯერ კიდევ იმ ეპოქიდან გამოყოლილი როცა ABS-ი და რაღაცა ჭკვიანი სისტემები არ იყო და აჭერდა აშეშებს ფორბალს. ახლა კიდე რომ გავსწორდებით მანდ გავზომავ და ჩარტება ეს ცენტრ ტრაგი. მე პოსტა ვიდეოს ვიღებ. კიდე ცოტას. კატავებ, მე მგონია რომ 10 უნდა ჩასწეს მაგალი 9 უნდა დაწეროს და. კი, კი, ალბათ მე რატომაც იმედი მაქვს, რომ 9 ნახევარს ამენაი და დავაწერინე. ახლა შეიძლება დაღმართზე დაეშვა, მაგრამ რეალისტურად მე ჩემი წონიდან მეეჭება რომ 0.4 წამზე მეტი მოვაკლო ამ მანქანას რომ გადავალ. კარგი 9-ც ფანტასტიკის ფერო იყო ახლა ჩემთვის ამ კომპლექტაციით და ძალიან სასწაულია მოგეთ. ცოლ ადგილები. ხო, შენ დაჯეკი. ხო. მინდა შენ გაატარო და ნახო შენი აზრი და ემოცია. იქით ხო? ხო, ხო, არა, იქით მოკლე არის, აქეთ უფრო გრძელი. გრძელზე ხო. აქ შეკრებები რო იყო ხოლმე, პატრონმა აკცაფა თუ. ზევით გადაინაცვლეს. ზევით იკრიბება ხოლმე ხალხი, მაგრამ არის ზოგიერთი სხვათაშორის ძალიან შეუგნებელი რა ვიცი, მაგ მომსვლელი, ვინც ღამე მაგალითად მანქანას აწვალებს, ახმაურებს და მოსახლეობას აწუხებს და ამით სხვა ავტომოყვარულებსაც საქმეს უფუჭებს და ხელს უშლის, იმიტომ რომ ვინც არაფერს არ ვნებს და არ ხმაურობს, იმათ გონიათ მე რომ ბუქსაობენ და ასე შემდეგ და
მოიცადე ეხა იმას ვიზა რა ქვია ნივაერს გადავდეს და ვნახავ რა არ მოეწონა არა დაბუხარების დროს წეს ხოლმე ამას დაწერ და ალბათ ამას და ეს ადაპტერი ატაკე ეხა ნახოთ იგორავე არ იმას ქნა რა ქვია არა აბერ იგორავე მოიცადე რაცა ცილინდრი გადიშ. არა, არ ჩააქრო. ერთსამეთ. ახლა ნახოთ. მე-6 ცილინდრზე დააფიქსირა პერებოი. ბინავითო? შეიძლება, სვეჩა ხო დღეს დააყენე? ხო. ხო. თეორიულად შეიძლება ბავინა იყოს. გავტესტოთ ისევე და ნახოთ. მისფაერი დაწერა, ხო და მეთა მესაა და გათიშა მე-6 ცილინდრი. ესე იგი, მაინც ბავინები ამცხენებს ვეღარ უძლებს. ხო, არა, ეგეთი რაღაცა რომ ამცხენს ვერ გაუძლოს არ არსებობს, იმიტომ რომ ჯამრთელი ბავინა აპაპაპა. ისევე იგივე. 1-3-ით. Надо ведь ещё вам отметить. Инжекшн на мисфайре. О. Не совиги. Мексо цилиндрис. Мисфайре. Та შეიძლება, ანუ პაპინის გარდა სვეჩი შეიძლება ვერ გაჩავს. Ну, ერთადერთი იმ შემთხვევაში თუ ეს არის რაღაც ქარხნული ბრაკია, თორე ამ სვეჩით და ამ ბაბინით ეს 800 ცხენი უპრობლემოდ. Уфро ალბათ ბაბინა. Так, так океба хелахла. Цавшале შეცნობები. Угу. Са. Рахан могле იყოს сихарული. Аре, ძალიან მაგარია. Деги се проблема არა მარტივია, მოგარება. Там შედეგის მიღება კიდე ძნელი. აღარ დავადგა ხო ალბათ და დაადგი ერთხელაც რომ ნახოთ ესა on drive-ში ხო რა გინდა drive-ში სულ ერთი ანიკით ანაკეთ არა ესე იგი რახან ეგრე შვება პირდაპირ ეგ იმას ნიშნავს რომ თარხეული აქვს так და თან წნევაზე აკეთებს მარტო ხო წნევაზე ეცოდე ხო ისევე მე-6 ცილინდრი ანუ კი ბაბინა რომ ნახოთ და დავაყენო. გავიგებდი შედეგს. ხო, ბაბინა არა მაქვს. ან შეიძლება ესეთი რაღაც გავაკეთო, ბაბინები გადავანაცვლო და შევხედო. კი, პირველი მე-6-ზე, მე-6 პირველზე. მე-6 პირველზე რაღაცა შეიძლება. გაიწაშალე. კი, წაშალე. დაიძარი. ეგეთი რაღაცა შეიძლება რომ დაგეკეთდეს. რაღაც ეს ელდორზე რომ იქნეს, ვითომ ახალი რევიზია და უკეთესად მუშაობს რა და რა არიცი, მე პირად არ გამიყენებია ელდორი არასდროს. ყოველთვის ვიყენებ ხოლმე დელფის, აი რა სცენიზალაც არ უნდა კონდეს, აი N54-ს თუ N55-ს თუ S55-ს დელფის ვიყენებ სულ. ხო და რა გითხრა? ეს ელდორი თან რაღაც თურქული ბრენდია, თურქულებს ოდა არ ვენდობი, მაგრამ ნუ რაღაც მე-მესთან ურთიერთობით და რაღაც კითხოს. Ну, მე პირადად არ მისარგებლია და ვერ გეტყვი, ვერც კარგს, ვერც სულს. ვაუ, რა ჩქარი, არ ველოდი. აა, სამწუხარო რა, ეს მეტი ვერ ფასდავთ თორე. არა, ფერი არ მის ბაბინა გამიცლება და. ჩააქრო დაკოკო ასეთ შემთხვევაში შეცდომას დაიმახსოვროს, მაგრამ პერებოი აღარ ექნება, როცა დაკოკო ხელახლა. შეცდომა რომ მისფაერი ქონდა დაფიქსირებული, ეგ ექნება. აი, ცოტა გაჩვენებ თუ ამით იმე შეიძლება რომ ეგ მე დავარესინო, იდეალური იქნება და გაგას მაგას უძლებ. აი, ეს მანქანა მაგალითად რო ყოფილიყო ქარხნულ
კალიბრაციაზე ტრანსმისიიდან პროგრამა როარ ჩაგეწერა იმაში კაროპკაში. ამ ხელა თორქს ვერ მივიღებდით, შეზღუდავდა ტრანსმისიიდან. ხო. და ახან ტრანსმისიაში XHP წერია, აქედან თორქ ლიმიტი მოხსნილია და მიდი იგულავე. აქორა ჩავედი. არა. იცი რა სწორხდები, ნუ აქ ერორები არის, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ერორ მემორი დავნაწავშალო თუ პერმანენტლი ერორებიდან, როცა ეგეთ შეესწავლა იქ. აა შედი ერორ მემორიში. კლიენტ მოდულებს ამოწმებს აბოლოს როგორც ვერ ნახო. ამ მანქანაზე ნასტროიკამდე სანამ მოხვიდოდი, შეცვალე გუშინ დააყენე სანთლები, ხო? კი, კი. აა აქ იყიდე თუ ჩამოიტანე? არა, აქ მომს დავიდი. ოკეი, რა აღიერდა? 40 ლარი ღირდა ერთი სუეჩი. ოკეი. აა NGK-ს 97506. კი, კი, ზუსტად ეგ მომდადია. და შეცვლა რა დაგიჯდა? შეცვლა დამიჯდა 60 ლარი. აა დაგიზაზორეს თუ პირდაპირ დააყენე? არა, მთხოვე რომ დაეზაზორებინათ. ანუ კი ბატონო, მთხოვე რომ დაეზაზორებინათ. კი ბატონო. როგორც საჭირო იყოს ნასტროიკისთვის. ანუ რა მიგდებაც ქონდა მიღებული, რომ ესე უნდა გავაკეთებინა და უკეთესი იყო მაგზაზორზე დავსვი. კი ბატონო. კეთილდებათიოსან. აი იმის და მივხედავთ რომ სუეჩი ახალია, იმის და მივხედავთ რომ დაგვწალდა და დავანასტროიკეთ მანქანა მე-6 ცილინდრზე, იკიდებს ახლა რაღაც პერიოდის მერე პერებოის, რაც იმის მიმანიშნებელი რომ ან სანთელი არის დეფექტური, ან ბავინაა დეფექტური, ან საწვავის ინჟექტორია დეფექტური, რაც ნუ ყველაზე ნაკლებ სავარაუდოა. უფრო ეს ორი, ან ბაბინა, ან სუეჩი და არის მუდმივად მე-6 ცილინდრის შეცდომა მარტო მაშინ, როდესაც მანქანა წნევაზე გადის, რაც იმაზე მეტყველებს, რომ აი დატვირთვაზე არ მუშაობს ზესიერად, ზოგადად აი ბაბინას და სუეჩას ეგრე ახასიათებს ხოლმე. იკიდებს პერებოის და ნუ როდესაც იცი და გამოცდილება მიხვდები რა შეიძლება საქმე და როდესაც არ აქვს გამოცდილება, აი ეგრე იწება მერე მკითხაობა. კაიმე ორ წაღა რა თქვი, ბაბინები რა? ხო, ანუ სუეჩებთან როგორც ვიცი, სუეჩებს ბაბინები შევამოწმებინე და არსად არ ქონდა რაიმე პრობლემა და მარტო გადავწყვიტე რომ დამეტოვებინა ბაბინებს, საერთოდ სხვა დამეყენებინა, ახლები მინდა და მეყინა, მაგრამ რადგან პრობლემა არ ქონდა, დავტოვა ისე ისინი რაც დავტოვა. ხო, ზოგადად მე მაგალითად ვიღაცა რომ მოდის ხოლმე და მეკითხება ბაბინა რა დავაყენო და სად ვიღიდო, თუ ახლის ღირს საშუალება არა, გვეულებ წადი მეორად იყიდე ამ მოდელის სხვათაშორის N95 F30 იქნება თუ F10 იქნება, დელფის ბაბინები საკმაოდ გამომდგარი და მუშა ტიპი არის და მეც ჩემ E90-ზე ეგენი მეყენა 800 ცხენის ძალაზე. მაგრამ ამის და მიუხედავად როგორც მანქანები არის სხვადასხვა და შეიძლება ერთმა მეტი შედეგი მიიღოს მეორემ ნაკლები, ასე არის ბაბინას და ნებისმიერ დეტალი შეიძლება ერთი გამოდგეს და კარგად იმუშაოს, მეორე შეიძლება არ გამოდგეს რაღაცა გარკვეული ძალის შემდეგ. რადგანაც ამ მანქანაზე ესეთი გრანდიოზული ძალა გვაქვს და ესეთი კარგი შედეგი, ივერ ვიტყოდი რომ წნევას ბევრს უბერავთ, აქ ჩავიდეთ. წნევას ბევრს ნამდვილად არ უბერავთ, პიკი არის 1 და 2 ბარი და მეორე უჭირავს 1 ბარი, რაც ამ ტურბოსთვის და ამ ძრავისთვის არის აბსოლუტური ნორმა, მაგრამ შედეგი რაღაცა არამგვეღნიური, იმიტომ რომ მე ჯერ ამ კონკრეტულ N95-ზე ბენზინზე ეგეთ შედეგი რაღაცა არ მიმიღია. ხო და შეიძლება დაანასტროიკო მანქანა, გაცადოს ეს ყველაფერი და მე თქვა სუეჩა გაიბზაროს, ან ბაბინა ბაბინამ ვეღარ ააფეთქოს ის რა ქვია აერთ საწვავის ნაზავი, რაც გაკ ძრავში რაღაც პერიოდის მერე, ან შეიძლება დახარვესდეს. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და არ არის ამაში საგანგაშო არაფერი. აი თუ ისე მოხდა ღმერთმა არ ქნას რომ მანქანა წყნარაც იარულისასაც პერებოიზია, რაც არ უნდა გააკეთო და თუ შეცდომებს დაშლა მაინც პერებოიზ რჩება, ეგ იმასზე მეტყველებს რომ უკვე დაიწვა და არ მუშაობს საერთოდ, ან ბაბინაზე საუბარი, ან აალების სანთელი არის გაბზარული და გადააგდენი და ვეღარ მუშაობს, ან საწვავის ინჟექტორი გაიჭედა, ან გაფუჭდა, ან დაიწვა და ესეთ შემთხვევაშიც შეიძლება პერებოი კონდეს მანქანას. Ну, აღარ მაქვს საუბარი უკვე იმაზე, რომ როცა Porsche ნიტყდება და რეები ემართება ძრავს, მაგაზე არ ვიძახი საერთოდ. ყოველ შემთხვევაში, ეხლა რაც აწუხებს მანქანას ამაში, საგანგაშო არაფერი არ არის და ჩვეულებრივი მოვლენაა და ბევრჯერ მქონია შემთხვევა, რომ ვიღაცას დაურეკავს და უთქვამს, რომ სადღაც დავანასტროიგე მანქანა და
რაღაც პერიოდის მერე თქვათ ბაბინა დამეწვა ან სუიჩი გამიფუჭდა და ასე შემდეგ. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და იმიტომ კი არა რომ ნასტროიკა აფუჭებს რომელიმე დეტალს, არა უბრალოდ უფრო მეტი დატვირთვა არის, უფრო მეტი მოთხოვნა არის და ყველა დეტალს აქვს თავისი რესურსი და დროულად ჭირდება ცვლა როგორც სანთელს, ასევე ბაბინას და ასე შემდეგ. თუმცა ქართულ რეალობაში ბევრი რაღაცა მეორადი მუშაობს საკმაოდ დიდხანს და წარმატებით. ვიკატავეთ მანქანით და აი ძალიან მაგრად დადის რა, მართლა ძალიან მაგრად დადის. არ მოველოდი ნამდვილად. ძალიან ჯიგრული შედეგი არის აი ამ მცირე მოდიფიკაციებით, რაც მანქანასა გაკეთებული. ნუ აი არ ვიცი რა, ეგეთი შედეგი რაღაც არ მქონია F30-ზე და ზოგადად N55 ძრავზე მე პირადად ჩემს პრაქტიკაში. თუ არ ჩავთვლით M2-ს, M2-ზე 360 375 თუ რაღაცა ეგრე ცხენის ძალა, კი მიმიღია და ის M-ია ბოლო-ბოლო, მართალია იგივე ძრავი დევს, მაგრამ ოდნავ განსხვავებული турბოთია. ყოველ შემთხვევაში მეც და მანქანის პატრონს ძალიან გვაყოფილები ვარ. მე ჩემი ნაშრომით და ის კი თავისი დანახარჯის შედეგად მიღებული შედეგით. რა თქმა უნდა, ვიდეოში ნახეთ, რომ მანქანას გაუჩნდა პერებოი მე-6 ცილინდრზე, რაც იმის მანიშნებელია, ვიდეოში ვილაპარაკე, მაგრამ აქვე გავიმეორებ, რომ ან ბაბინას, ან აალების სანთელს აქვს პრობლემა, იმიტომ რომ წყნარად სიარულისას, როდესაც დადიხარ, არავითარი პრობლემა არ აქვს. როგორც კი შედარებით აგრესიულად გინდა აჩქარდე და турბო წნევას ქმნის, მაშინ უჩნდება პერებოი. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და ამაში საგანგაშო ნამდვილად არაფერი არ არის. უბრალოდ საჭირო არის სუიჩის მოხსნა, ბაბინის მოხსნა, დიაგნოსტიკის ჩატარება, ნახვა სუიჩი არის გამოსული მწყობრიდან თუ ბაბინა, შეიცვალოს, დადგეს ახალი და მანქანა იქნება ისევ ისე გამართული. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი ნასტროიკამ გააფუჭა, ან აი რაღაც საოცრება მოხდა. არა, ეს შეიძლება დაემართოს ქართულ მანქანასაც და არის ჩვეულებრივი მოვლენა. ამაში საგანგაშო ნამდვილად არაფერი არ არის. ამიტომ თუ ოდესმე ვინმეს მსგავსი შემთხვევა გქონიათ, დამერწმუნეთ, რომ არაფერი საგანგაშო ამაში არ არის. ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა. შეიძლება ქართულ მანქანასაც დაემართოს ყოველგვარი სიმძლავრის მატების გარეშე და ასე ვთქვათ, ჩვეულებრივი მუშა პროცესია. რაც შეეხება შედეგს, ბორბალზე 360 ცხენის ძალა და 559 ნიუტონი მივიღეთ. გრაფიკში არის გრანდიოზული განსხვავება, აი ცადა დედამიწა არის განსხვავება, ნუ არ ვიცი რა, ამხელა განსხვავება. აუთ, მე არ მინახია ნამდვილად რამდენი წელია ამ საქმით ვარ დაკავებული და აი ეს N55 ამდენის მაქნისი რო ყოფილიყო მარტივი მოდიფიკაციებით, ნამდვილად არ მინახავს. აი თქვენც უნდა გაჩვენოთ. შეხედეთ მთელ დიაპაზონში რამხელა განსხვავება არის. წითელია ცხენის ძალა და ლურჯიერი მაბრუნებელი მომენტი. ნუ აი კატასტროფული სხვაობა მთელ დიაპაზონში. ქონდა 259 ცხენის ძალა და 387 ნიუტონი ბორბალზე და ახლა აქვს 360 ცხენის ძალა და 559 ნიუტონი ბორბალზე, რაც არის 81 ცხენის ძალა და 172 ნიუტონი თუ უფრო მეტი. ვიდრე ქონდა ამ მანქანას თავდაპირველად ქარხნული კალიბრაციით, აი ამ მექანიკური მოდიფიკაციების შედეგად. ძალიან მაგარი შედეგია რა, მართლა ძალიან მაგარია. ვამაყობ ამ მანქანითაც და საკუთარი თავითაც. ყოჩა გიგი, ძალიან მაგარი მანქანა ყავს. ესეც ესე. მართლა ძალიან მაგარი შედეგია რა, აი მე პირადად არ მოველოდი და მე 100 ჯერ გაუმეორე მომხარებელს, რომ ძალიან მაგარი შედეგია და ძალიან მაგრად დადის მანქანა და აჩქარების ვიდეოებიც გვაქვს გადაღებული და ნახეთ კიდევაც, როგორ ჩქარდება მანქანა, რა დროში დადიოდა მანქანა ნასტროიკამდე. ყველაზე კაი შედეგი ჰქონდა რაღაც 12.5 წამი, აქვე ჩავაკვეხებ დრაგის შედეგს. 12.5 წამი ჰქონდა აჩქარება 100-200-ზე, როდესაც მარტო იჯდა მწოლი, მარტო ყოველგვარი გზავრის გარეშე და ახლა ჩემთან ერთად, ანუ ორი ადამიანი ვზივართ მანქანაში, არავითარი დამსუბუქება რაღაცა არ ყოფილა. გავტესტეთ მანქანა და სტაბილურად ადის 10.5-ში.
ოდნავ დაქანებაზე მინუს 0.75% როდესაც აქვს დაფიქსირებული დრაგის 10.3-ში იარა და მე დარწმუნებული ვარ რომ მარტო ჩემს გარაშე როდესაც გაივლის მომხმარებელი მაღალ 9-ში ნამდვილად წავა ეს მანქანა, აი 100%-იანი წავა. რა ვიცი, მე მგონი კაი ვიდეო გამოვიდა, რასაც თქვენ დააკომენტარეთ, როგორი შედეგია, როგორია სიმძლავრის გრაფიკი, როგორია აჩქარება. მანქანაში ეს ხა 98 ოქტანი, არავითარი ოქტან ბუსტერი არ ყოფილა გამოყენებული, არავითარი სპირტი, არაფერი საერთოდ, ზედმეტი დანამატი არ ყოფილა. ეს არის ჩვეულებრივ 98-ზე მიღებული შედეგი და თან ისიც აგრესიულად არ არის დანასტროიკებული და არ არის ამოწურული სიმძლავრე. ანუ მეტის რესურსი აქვს მანქანას ნამდვილად, განსაკუთრებით თუ რაღაცა სპირტი ან რაღაცა დანამატი იქნება ჩასხმული იმაში ბაქში, უფრო მეტის მიღება შეიძლება. არც მეთანოლი არ აღენია მანქანაზე, არის აბსოლუტურად ქარხნული ჩვეულებრივი მანქანა, აი მარტივი ბოლტონ ნაწილებით, რაც წეგან ჩამოთვალე. დღეისათვის ეს იყო. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. თუ ჯერ კიდევ არ გამოწერილი ჩემი არქი მიაწკაპუნე, subscribe ღილაკს და პატარა ზარსელს დააჭირე, რომ არ გამოტო ახალ-ახალი ვიდეოები. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დააჭირე ლაიქის ღილაკს, რომ სხვებმაც ნახონ და დაათვალიერონ თუ რა ხდება ჩემი სახელოსნოს კედლებში და როგორ ძლიერდება მანქანები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.